Ჩვენ გვერდება პირდაპირ ეთერში ჩვენი მეორე სტუმარი, პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე პარტია ქართული ოცნების წევრი დეპუტატი გივი მიქანაძე. მოგესალმებით ბატონო გივი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Salam, მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის, ვისარგებლებ თქვენი ეთერით და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს პირველ რიგში ნიკოლოზობის ბრწყინვალე დღესასწაულს მიულოცავ. Მადლობა უერთდები თქვენს მილოცვას. ბატონო გივი, ეს არის ჩვენი პირველი ინტერვიუ მას შემდეგ, რაც ქვეყანა მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. არსებობს გარკვეული მოლოდინი, რომ კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ პოლიტიკურ პროცესებში რაღაცა ცვლილებები იქნება. გვახსოვს ქართული ოცნების მხრიდან დაპირებები ბარიერის დაწევაზე თუ პოლარიზაციის დასრულებაზე. მაინტერესებს თქვენი შეფასება, კონკრეტულად თქვენ ახლა როდესაც ვიცით, რომ 9 ნაბიჯი გვაქვს ევროკომისიისგან გაწერილი და ამ ნაბიჯების შესრულების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ უკვე მოლაპარაკების ეტაპზე. რა ცვლილებებს ელოდებით და როგორი არის თქვენი მოლოდინი ამ პოლიტიკურ პროცესზე, რომელიც ამ 9 ნაბიჯის ირგვლივ უნდა გაიმართოს? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მთელს ქვეყანას, მთელს ჩვენ ხალხს მინდა მიულოცო ეს მართლაც ისტორიული დღე, რომელიც რამდენიმე დღის წინ ჩვენს უახლოეს ისტორიაში დაიწერა და ეს არის უდიდესი შრომის შედეგი, რომელიც ხელისუფლებამ ქართველი ხალხის გვერდში დგომის და ქართულ ხალხთან ერთად შეძლო, რომ ჩვენი ქვეყანა ღირსეულად შესულიყო იმ კარებში, რასაც ევროკავშირის წევრობა ქვია და ჩვენ უკვე რეალურად აღვიჩნდა ის მნიშვნელოვანი პერსპექტივა, რომ ქვეყანა აუცილებლად გახდება ევროკავშირის წევრი ახლო მომავალში და ამისთვის, როგორც აქამდე ყველაფერს ვაკეთებდით, რა თქმა უნდა მაქსიმალურად ორიენტირებული ვართ, რომ ეს პროცესები დაჩქარებული ტემპით წინ წაიწიოს, რომ ქვეყანამ მოიპოვოს დამსახურებული ადგილი ევროპულ ოჯახში. რა თქმა უნდა, ახლა ჩვენი ძირითადი ორიენტირი 9 რეკომენდაციაზე არის. საზოგადოებას მოეხსენება, რომ მთავრობამ შეაჯერა კონკრეტული პოზიციები მის განხორციელებასთან მიმართებაში. მიმდინარეობს აქტიური კონსულტაცია ევროკომისიასთან ამ გეგმის შესრულებასთან დაკავშირებით და უახლოეს პერიოდში ეს გეგმა გასაჯაროვდება და დაისახება კონკრეტული ვადები, კონკრეტული მიმართულებები, თუ როგორ ვაპირებთ ევროკომისიასთან შეჯერებული გეგმის განხორციელებას და ჩვენ როგორც აქამდე ვაცხადებთ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა პოლიტიკური სუბიექტი აქტიურად და რაც მთავარია კონსტრუქციულად, საქმიანად და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე იყოს ამ პროცესებში ჩართული. თუ ეს ასე მოხდება, აუცილებლად ეს დეპოლარიზაციასაც შეუწყობს ხელს და დეპოლარიზაციას გარკვეულწილად ხელი შეეწყო იმით, რომ ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი მიიღო და შესაბამისად რადიკალებს არ მიეცათ საშუალება იმ სცენარების განვითარების ცდელობისა, რომელიც საზოგადოებამ არაერთხელ იხილა ამისი მცდელობა და რომელიც ყოველთვის წარუმატებელი იყო, მაგრამ რეალურად ეს ქვეყნისთვის ყოველთვის დამაზიანებელი იყო. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერ პოლიტიკურ სუბიექტთან კონსტრუქციული თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ ეს საკითხი არის ზეპარტიული, ეს არის ჩვენი ქვეყნის უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი პერსპექტივა, რომელიც არის ისტორიული მიზანი, რომელსაც აუცილებლად ერთობლივად უნდა მივახციოთ. შესაბამისად, ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს პროცესი ძალიან აქტიურ რეჟიმში წარიმართება. ყოველ შემთხვევაში მართველი გუნდი ამ პასუხისმგებლობას იზიარებს და ამისთვის სრულმზაობას აცხადებს და სიმართლე რომ გითხრათ, დიდი იმედი არ გვაქვს, რომ რადიკალები თავის დღის წესრიგს შეცვლიან, თუმცა იმ პროცესმა რამაც აჩვენა, რომ სწორი პრაგმატული ქვეყნის ინტერესებზე, ეროვნულ ღირებულებებზე ორიენტირებული პოლიტიკა საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილის მხარდაჭერით სწორედ იყო ის თავარი მოცემულობა, რომლითაც ჩვენ შევძელით 12 პუნქტით გათვალისწინებული ვალდებულებების შესრულება და რომელიც დადებითად შეფასდა ევროკომისიის მიერ და რამაც მოგცა შესაძლებლობა, რომ კანდიდატის სტატუსი მიგვეღო. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ახლა, რომ ეს პროცესი წინ წაიწიოს, რომ საქართველო მალევე გადავიდეს შემდეგ ეტაპზე, რასაც ქვია მოლაპარაკებების გახსნა და ჩვენ ამისთვის სრული მზაობა გვაქვს. ამიტომ მოუწოდებთ ჩვენ და არაერთხელ გავაჟღერეთ ეს და კიდევ ახლა თქვენი ეთერითაც მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, რომ კონსტრუქციულად ჩაერთოს ამ პროცესში, იმიტომ რომ ეს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის არის მნიშვნელოვანი და ამ ქვეყნის მომავლისთვის არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ბატონო გინდა საჯარო განცხადებების დონეზე, პოლიტიკური განცხადებების დონეზე დეკლარირებული არის ქართული ოცნება, აცხადებთ, რომ მზად ხართ კონსტრუქციულად იმუშაოთ, ასევე ოპოზიციაც აცხადებს, რომ ისინი მზად არიან კონსტრუქციულად იმუშაოს. თუმცა ორივე ასევე ამბობთ, რომ არ გაქვთ მეორე მხარის იმედი. ამ შემთხვევაში, გარდა განცხადებებისა, რა შეიძლება რომ მოხდეს იგივე პოლიტიკური სპექტრი? როგორ შეიძლება შეჯერდეს
construcțiul garemoze, im garemoze, romule, scenat, ce nu mă de ben, ce nu-i dasa lui partneri, pe heli suple baserte, spre mă uit de ben, incluziu rubisken, opoziția schi construcțiul lobisken. Rogor, ai câteva șesad lebeli, ai am vitarebis, politicul Gomareubis, Mihceva, rogor șeidle. Sancu Haruan, Magram Bolot, el s-a adnahevar și Helma s-a zugaduibam, ce nu m-a dat să-l apară la partenerul Maracihiles, este un holodam holod, care nizda ce nu s-a zugaduibis, inia, degda destrucția za mimartul reactivului. Odesat opoziția sabota jurmo, când e bepse ce oda, care nizda zianot. Tamat, araperi arga, că te zgarda imi s-arum avnes, te ești un nahet ideuatrom, misini, Europis de dakala kepsi dadiotne, nes informația Twitter, veși gni dangajeres, romi mistusom, care anas armie ro, candidati atunci am zis că e mai un magram. Ce nim zaobaris, rom maximal urat, es situația orientirebuli, os iseuda iseu, construcțiul regim ze imtom rom es mnișnelovani aris, ce nim cuernistuis, mai magal tistuis getuit, rodesat șeik, naragaca eseti speculațiuri momente, bi glauat naționalul modraubis hridan, lamini rebul bara teptan, dacă au șirebit parlamentist tauci domarem, ga, eta șehuedra, tauis abineci, sadat უმრავლესობის ლიდერი ესწრებოდა მეც გახდით ამ შეხვედრაზე ოპოზიციის წარმომადგენლები და ჩვენ განხილვის შედეგად მივედით იმ კონსენსუსამდე რომლის საფუძველზეც მივიღეთ კანონმდებლობაში ცვლილებები რომლითაც 2011 წლამდე გაცემული ლამინირებული მოწმობები საერთოდ გავაუქმეთ მათი მოქმედების ვადა და შესაბამისად იუსტიციის სამინისტროს თხოვეთ რომ შესაბამისი აქტივობები განახორციელოს იმისთვის რომ იმ ადამიანებს ჩვენ მოქალაქეებს რომელთაც მსგავსი დოკუმენტები აქვთ რომ კონდე შესაძლებლობა რომ ჩაანაცვლონ ისინი პასპორტებით ან ელექტრონული პირადობის მოწმობებით და შესაბამისად აქ ჩვენ კიდევ ერთხელ გადავდგით შემხვედრი ნაბიჯი როდესაც დავინახეთ რომ ეს მნიშვნელოვანი იყო იმ პროცესებისთვის და იმ სანდოობისთვის რასაც ჩვენი საზოგადოება იმსახურებს და ზოგადად ჩვენი დასავლელი პარტნიორებიც ამ კონკრეტულ აქტივობებზე არიან ორიენტირებული ამიტომ აქ ჩვენ შეგვიძლია კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღვნიშნოთ რომ მართველი გუნდი თავის მხრივ დგავს ნაბიჯებს ჩვენ ვერავის ვერ დავაძალებთ რომ ამ პროცესში შემოვიდნენ. Მაგრამ როდესაც კონსტრუქციული მიდგომა არის ჩვენი მხრიდან, ჩვენც ვითხოვთ ქვეყნის ჩვენი გულისთვის კი არა, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენი საზოგადოების და ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე, რომ ამ პროცესში პარტიული ელემენტები ცოტახნით გადადონ და ჩაერთონ, იმიტომ რომ ეს ქვეყნის კეთილდღეობისთვის, ამ ქვეყნის მომავლისთვის არის მნიშვნელოვანი და ზუსტად ამაზე გვაქვს მთავარი ორიენტირი გააკეთებული. ნახოთ ისინი ამას როგორ გააკეთებენ, თუმცა ის წელწადნახევარი, რაც ნახეთ, ყველა დავრწმუნდით, რომ ამ ადამიანების დღის წესრიგი და მიზანი სრულიად სხვა იყო. Და ისიც ნახეთ, როგორ ჩა მოსტიროდა სახე 15 დეკემბერს როდესაც ისინი სხდომათა დარბაზში შემოვიდნენ და ნაწილი მათგანი საერთოდ შემდგომში სხდომათა დარბაზიდან გავიდა და დატოვა სხდომათა დარბაზი. ამიტომ თავარი არის რომ ამ ქვეყნის ინტერესებზე ორიენტირი და კონცენტრირება გავაკეთოთ და დამერწმუნეთ რომ ეს პროცესები კიდევ უფრო დაჩქარდება და წინ წავა. შესაბამისად ჩვენი მხრიდან მხოლოდ და მხოლოდ მზაობა ამ პროცესებში მონაწილეობისთვის და ჩვენ რა თქმა უნდა ვათვით ცნობიერებ იმ დიდ პასუხისმგებლობას რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ უდიდესმა ნაწილმა მოგვანიჭა 2012 წლის 1 ოქტომბრიდან რვა არჩევნების ზედიზედ მიყოლებით და შესაბამისად ჩვენ აუცილებლად ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ქვეყანამ წინ წაიწიოს ევროპულ პერსპექტივაში. Bătăunul gheu, parlamentul stau judecător, gândește-te că am avut trei sate cealaltă pavoașul, am avut dar tavar, iar ism mola pare că e bine procesis, s-a rapidat treba, ramet, rapidat sruleba. Ramde na tari se clam bitsiuri gegma cartuloț nebașiro, mola pare că e bine procesis, s-a rapat dait, spus magalitatoria ta s-a dat cât li zbolos, tu și naidan, euro ca și risc lidere, bi am boben, roma ca partul e bază, gadați cu etileba, ca etianeba moriata s-a dat cât li stui sunt amiros. Კი ბატონო, გიდასტურებთ იმას, რომ ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა 2020 წელი დაანონსეს, როგორც გაფართოების შემდეგი ეტაპი. Ეს ძალიან ლოგიკური პერიოდია გამომდინარე იქიდან, რომ თვითოლმა ქვეყანამ, ჩვენ რომ გადავხედოთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების მიერ განვლილ გზას, ზოგიერთ 10 წელწადზე მეტი დასჭირდა იმისთვის, რომ ევროკავშირის წევრი გამხდარიყო. Ამიტომ ეს ვადა
absolutat realisturi aris, mitumetes rodesat, ana, strapi tempit gaus, nabijeps, im reforme bisap, asuhot romel, auzile beliaris, eurocaușirist, eurobis criterium, bis dagma opile bistuis. Es reforme biromargan horciele bulico, damert, unetrom, cuen trez da debiti, gadat scotile ba vergue kneboda, europele lidere bisim hridan, da uprometit, oilam zalien cargaduicitrom, is reforme biromelit, acam deci, ocan horciele buli, sakartolos, cerkideuc, elzad na heurisuka, nadzleuda, srusa, putzos, imistuisrom, is gamhtari o eurocaușirist, candidatis statusis mkone koerana. Miuheda odam, sa cuen absolutura realura ducurept, im șesad leblobas, rom, oriata sozda od hcels, od hra recomandacia i hos șesrule buli, cuen amaze cu acus absolutura realisturi, aram to ambițiuri, aram realisturi, hedua, imitom rom, hedau trom, es șesrule badiaris, da acrat, ma unda cuen i sazuga duebis, harda cera, da chartuluba i knebam nișnolovani, da rogor stuit inkluziu robis, procesi, proces cuen did nișnolobas, vanicept, da ara sabotajul proces, romosat cuen hedau rigi opozițiuri subiecte bisim hridan. Amitom, cuen guacus concretul de gegma, rogor zgit harit, es gegma, eurocomisia sta nerta ce gerdeba, da am gegmis mihedvit, cuen ganua horțiele, tkvela im nabic, romelic, cuen miguacnia zalien realisturat rom, oriata sozda otchiceli, ikneba is elzadi sadat, sakartolo ședlepsk ide verti nabici, cincat eos europului perspectivist. Da șendgom și ucoi cuen unda vim gelot imaze, da vim gauac etot kvela peri, rom es procesi iseț ar imartos, rom șemdegi gapartoibis alghași, sakartolo auțileblat mocoz, da ucoi gahte struluplebianic eur. Madloba gadacemași monacele obistuis. Madloba moțoivistuis. Parlamentis განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარე, პარტია ქართული ოცნების წევრი, დეპუტატი გივი მიქანაძე, პასუხობდა მოამბის შეკითხვებს.